ყველამ კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ რუსი ოლიგარქი ივანიშვილი პუტინმა იმიტომ გამოუშვა რუსეთიდან საქართველოში და იმიტომ გამოატანა მას რუსული მილიარდები, რომ ეს ქვეყანა არა ევროკავშირსა და ნატოში შეიყვანოს, არამედ მიართვას ლანგარზე დადებული პირდაპირ პუტინს. სწორედ ამიტომ ივანიშვილი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქვეყანა მოექცეს საერთაშორისო იზოლაციაში და ერთადერთი ფანჯარა გზა დარჩეს მხოლოდ რუსეთისკენ. ამიტომ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ, ჩვენი მომავალი არის ევროპაში და შესაბამისად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ აჩება სწრაფად რუსი ოლიგარქი და ქართლიოსნება გავისტუმროთ ამ ხელისუფლებიდან. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, სადაც გამოითქვა შეშფოთება, რომ მაშინ როდესაც მთელი ცივილიზებული სამყარო შორდება რუსებს, ამ დროს ფრენების აღდგენა საქართველოსა და რუსეთს შორის არის პირდაპირ კატასტროფა და ამან შეიძლება საფრთხის ქვეშ და რისკის ქვეშ დააყენოს საქართველოს აეროპორტები, რომლებიც შეიძლება უბრალოდ დასაქციდეს. ხელისუფლებას უნდა გაეთვალა ეს ყველაფერი და ეფიქრა ამაზე, რომ არ დარჩება უპასუხოდ, როდესაც შენ პირდაპირ თანამშრომლობ პუტინთან, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო ტერორისტად მთელ მსოფლიოში.